თბილისიდან 85 კილომეტრის დაშორებით მდებარეობს უნიკალური ადგილი საოცარი აღმოჩენებით. ეს დმანისის მუზეუმ-ნაკრძალია, რომელიც ორი მდინარის, მაშავერასა და ფინეზაურის შესართავთან მაღალ კონცხზე მდებარეობს. შუა საუკუნეებში ქალაქის ასაგებად მტრისთვის მიუვალ, უსაფრთხო ადგილს არჩევდნენ. ასეთ ადგილად სწორედ ეს კონცხი შეურჩევიათ და აუგიათ. ჩვენ ახლა ვიმყოფებით დმანისის ნაქალაქარის ტერიტორიაზე. დმანისი თბილისის შემდეგ ერთ-ერთი უძლიერესი ქალაქი იყო შუა საუკუნეებში. ყოველ მხრივ, პოლიტიკურად, ეკონომიკურად, კულტურულად. მე-13 საუკუნეში დმანისი ყველაზე მდიდარ ქალაქად ითვლებოდა საქართველოში. აი ასეთი დიდი ისტორიის მქონე ნაქალაქარზე ვიმყოფებით ჩვენ დღეს. მე ხვდა დიდი ბედნიერება, დიდი პატივი წილად, რომ მე აქ დიდი თითქმის 36 წელია ამ რეგიონში ვიმყოფები. 2007 წლამდე ვიყავი დმანისის არქეოლოგიური ექსპედიციის ხელმძღვანელი და მე ვაგრძელებდი ივანე ჯავახიშვილის მიერ დაარსებული დმანისის ექსპედიციის 36 წელში 1936 წელს დიდებული არქეოლოგების ლევან მუსხელიშვილისა და ვახტანგ ჯაფარიძის საქმეს. და მე რაც შემეძლო, ყველაფერი გავაკეთე იმისათვის, რომ დმანისი წარმოჩენილიყო იმ დიდებით, რასაც იმსახურებს ეს ნაქალაქარი, ეს ქალაქი. საუკუნეების შემდეგ ნაქალაქარი მიწის ქვეშ იყო მოქცეული. არქეოლოგიური ექსპედიციების ჩატარების შედეგად, რომელიც 10 წელი გრძელდებოდა, ნაქალაქარი გამოჩნდა და დღეს უამრავი დამთვალიერებელი სტუმრობს. აი ეს უნიკალური ძეგლი არის. აქ უძველესი ადამიანთან დაწმული ყველა პერიოდი გვაქვს ჩვენ დაფიქსირებული ამ ნაქალაქარზე. ცხოვრება გრძელდებოდა მე-18 საუკუნის ბოლომდე განუწყვეტლივ, მუდმივად. და ამდენი უბედურებების შემდეგ მე-18 საუკუნის მეორე ნახევარში ფაქტიურად ეს მხარე რეგიონი დაიცალა, ჯერ ირანის, თურქეთის შემოსევებისაგან, მერე ლეკიანობა განსაკუთრებდა და აქ ფაქტიურად უამრავი ხალხი გაწდა, ვინც გადარჩა იმან თავი შეაფარა სხვა საქართველოს სხვადასხვა კუთხეს. და ფაქტიურად ეს რეგიონი დაცარიელდა. აქ სიცოცხლე შეწყდა. აი ამ ნაქალაქარზე ოდესღაც ძლიერი, დიდარი ქალაქი ნაქალაქარად იქცა. ნაქალაქარის მუზეუმ-ნაკრძალთან მე-6 საუკუნის ქართული ხუროთმოძღვრების უნიკალური ძეგლი, სამეკლესიანი ბაზილიკის ტიპის ტაძარი დმანისის სიონი მდებარეობს, რომელმაც 1986 წელს სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის, უწმინდესისა და უნეტარესის ილია მეორის ლოცვა-კურთხევით კვლავ განაახლა ფუნქციონირება და აქედან მოყოლებული წირვა-ლოცვა დღემდე აღევლინება. შეწევნით მე-20 საუკუნის ბოლოს დმანისის სიონის საეპისკოპოსო საკათედრო ტაძარმა განაახლა ფუნქციონირება. აი ამ ულამაზეს ღვთისაგან დალოცვილ კუთხეში, სადაც ამჟამად ძალიან რთულ-სულიერ და ყოფად პირობებს განიცდის ეს კუთხე, საერთოდ სასაზღვრო რეგიონები. ჩვენ ალბათ ეგან გადახედეთ და აინახეთ ეს ულამაზესი სოფელი, რომელიც ტაძართან ახლოს მდებარეობს, მონასტერთან ახლოს მდებარეობს და სამწუხაროა, რომ აი ასეთ ძიმე ყოფად პირობებში იმყოფება. ხდება დაცლა სოფლების, იმიტომ რომ არ არის პირობები, არ არის გაზი, არ არის გზა, არ არის წყალი, არ არის სკოლა, არ არის საბავშვო ბაღი. არადა აი ასეთ მადლიან ადგილას, ჩემის აზრით, უნდა ფუნქციონირებდეს ეს ყველაფერი. ბევრი ტურისტი მოედინება, მაგრამ სამწუხაროდ ადგილობრივ მოსახლეობას არ აქვს პირობები და უკეთესი იქნება სახელმწიფოს მხრიდან, რომ მოხდეს უმეტი ყურადღების მიქცევა, უფრო სულიერი ყოფადი თვალსაზრისით, რომ გაძლიერდეს ეს მხარე და საერთოდ ეს პატარა ლამაზი სოფელი. დმანისის ნაქალაქართან ახლოს უძველესი ისტორიული სოფელი პატარა დმანისი მდებარეობს, თუმცა დღეს ისევე როგორც საქართველოს მრავალ სოფელში არსებული მდგომარეობა მძიმეა.
არ ფუნქციონირებს სკოლა. მოსახლეობის დიდი ნაწილი უმუშევარია. შედეგად სოფლის მოსახლეობა ტოვებს თავის მშობლიურ კერას. მე რომ ჩამოვედი აქ 80 წელს 1980 წელს ამ სოფლის მოსახლეობა 60 კომზე მეტი იყო. სკოლაც მერვე კლასის ჩათვლით სკოლაში ბავშვები ჟრიამული ისმოდა, ბავშვები საკმაოდ იყვნენ და ეს ხალხი, რომლებიც არ მუშაობდნენ აქ, მე ხელისუფლებას დიდი ბრძოლის შემდეგ გამოვაყოფიე თანხები ექსპედიციის დაფინანსებისათვის და ფაქტიურად მთელ სოფელს ვამუშავებდით აქ. ანუ დასაქმებული ყავდა, დიდი ხნის მანძილზე მუშაობდით წელიწადში, რამდენიმე თვე. და აი მე ბედნიერი ვარ იმით, რომ აი ეს სადაც ახლა ჩვენ ვიმყოფებთ, ეს ქალაქის ციხის ტერიტორია არის. ეს დაფარული იყო მთლიანად და ჩემს მიერ გაითხარა ეს ქალაქი 10 წლის მანძილზე და 94-15 წლებში დავამთავრეთ ამის გათხრები. აი ამ სოფლის პატრა დმანისის მაცხოვრებლების ხელით გაითხარა ეს დიდებული ძეგლი. მე თავზე ვედექი და კონსერვაციაც ჩვენ გავაკეთებიეთ. ერთი ზედმეტი ქვა არ დაგვიმატებია, რაც მიწისქვეშეთიდან გამოვავლინეთ, ის გავამაგრეთ. და დღეს ყველა ვინც მოდის მნახველი, სტუმარი, განსაკუთრებით ტურისტული ნაკადი თან უკვე ტემპს იღებს და ყველანი აღფრთოვანებული მიდიან, თუ როგორი ციხე იყო, ამას ნახულობენ ვიზუალურად. 2007 წლიდან მე წავედი და წუხვარ იმაზე, რომ პატრა დმანისი ფაქტიურად კვდება. ჩამოვიდა უკვე 40-ზე ნაკლები ოჯახი არის ახლა დღეს, რომელიც ფუნქციონირებს. 35-40 ოჯახია, რომელიც მუშაობს. ეს სოფელში არსებობს. ძალიან კაი სოფელი ქონდა შვილო. სკოლაც იყო, მედპუნქტიც იყო, ძალიან ბევრი თანამშრომელი იყო, სულ ყველაფერი გადაგვიგვარდა. რაც სკოლა დაიკეტა და აღარა გვაქვს სკოლა. თითქმის ყველაფერი შეიცვალა აქ. პირადად მე ერთი ვაჟიშვილი მყავს, მაგრამ სკოლის გულისთვის აქედან წავიდა. რომ ბავშვებს ესწავლათ, ბაღში ეყოთ. მე მინდა რომ აღდგეს ეს სოფელი. ძველი ძირძველი სოფელია გენაცვალე და მინდა რომ ყველაფერი გაკეთდეს. ძალიან გვიჭირს. ყველაფერი გვიჭირს. ეს არის მთიან რაიონში მოსაყოლი სოფელი და იმაშიც არ მოგვაყოლეს. განათებები არა გვაქვს. სოფელში გაზიან, აი ეს ხიდი გვაქვს და ესაც გვენგრევა. ხო. და მინდა რომ სოფელი აღდგეს. მედპუნქტი იყო, ყველაფერი საშუალება იყო ადრე, ძალიან კარგად ვიყავით, მაგრამ ეხლა იმდანაც ისაქნდა ხალხი დაავადმყოფდა, რომ სოფელში ხალხი აღარ აქვს. იმიტომ რომ პირობები აღარ აქვს. რაც საჭიროა ეს პირობები არ აქვს. ეხლა რომ სკოლა და რამე გაიხსნეს, დაბრუნდებიან ყველა. და ივლიან აქ სკოლაშიც და ყველაფერი. არ გვიჭირდა არაფერი, ძალიან კარგად არქეოლოგიური გათხრები იყო, ერთი ლიკმაპური გქონდა, ჭამდით ბავშვებიც კარგად სწავლობდნენ, სკოლა იყო აქ. ახლა რამდენი წელიწადია ესე გაჭირვებულები, თავით აღარა გვაქვს ახლა ეს ბავშვებიც გაგვექცნენ, წავიდნენ კაზრეთში და ესე არაფერი არა გვაქვს შემოსავალი. მაღალმთიან იმაში ვერ მოვხვდით. ისე ამ სოფელს ყურადღებას არავინ არ გვაქცევს, რო ვთქვათ რა. ვისაც საშუალება აქვს განათლების მისაღებად სოფლიდან მიდის, თუმცა არიან ისეთებიც, ვინც უსახსრობის გამო ბავშვის სკოლაში ტარებასაც კი ვერ ახერხებს. მე არანაირი საშუალება არ მაქვს, რომ ეს პატარა ბავშვები წავიყვანო სხვაგან ბინა უქირაო და ვასწავლო და უსწავლელებს ხوار დავტოვებთ ბავშვებს. ზოგს აქვს საშუალება გაიყვანენ, მაგალითად მე ვერ გავიყვან. რანაირად უნდა ვატარო ბავშვები სხვა სოფელში. მარტო ეგ პრობლემა ხო არა, არც გაზი გვაქვს, არც გზები გვაქვს ნორმალური. ზაფხულში ჟრიამული იმდენი არიან, სოფელში სავსეა, დაჩაზე ძალიან ბევრი მოდიან, მაგრამ ამჟამად ზამთარში არავინაც არ აქვს. ჩებით მარტო აი ეს რომლებიც ჯერ სკოლაში არ დადიან პატარა ბავშვები და ჩვენ მოხუცები. ეს გამოიწვია მეურნეობების გაუქმებამაც. მანამ მეურნეობები იყო, სოფელსაც სამუშაო ჰქონდა. გასული იყო ხალხი და ტექნიკაზე მუშაობდა. თითქმის ყოველი ოჯახიდან. ეს ტექნიკაც დაიკარგა, ხალხი უმუშევარი დავრჩით. ახალგაზრდობა წავიდა, იმისთვის წავიდა, რომ ბავშვებს სკოლა არ აქვს. და მშობელი იმისთვის მიდის, ბავშვსა 2 კლასი დაამთავრებინა, სადმე და განათლება მისცეს. პრობლემები ბევრი გვაქვს, მართალი არის ეს წყლები, არის სათავსოები, არის გაზი, მაგრამ
ეს ყველაზე დიდი პრობლემა არის სოფლის სკოლა და სოფლის შენარჩუნება. წლების წინ ტარდებოდა არქეოლოგიური ექსპედიციები, რაშიც მთელი სოფელი იყო ჩართული. ახლა კი სოფელში დარჩენილი მოსახლეობა ყოველგვარი შემოსავლისა და საცხოვრებელი პირობების გარეშეა დარჩენილი. ექსპედიცია კი აგრძელებს მუშაობას. დავით ლორთქებანიძეს ეროვნულ მუზეუმის გენერალური დირექტორი გახლავთ დღეს და დაფინანსება მოგეხსენებათ ძალიან ცოტა არის და ის გარკვეული ერთი თვენახევრის მანძილზე მუშაობენ იმ პალეოლითური ძეგლის იმ უბანზე და იმის შესწავლაზე. დანარჩენი ქალაქის გათხრები ფაქტიურად შუა საუკუნეების ქალაქის შესწავლა გათხრებით დაწყებული შეწყვეტილი არის. და აი ჩემი მიზანია თხოვნა სახელმწიფოსაგან, რომ სახელმწიფომ გამონაკლისის სახით არა როგორც ჩვეულებრივი სოფლები, ახლა უამრავი პრობლემები გვაქვს ჩვენ სოფლებში საქართველოს ტერიტორიაზე, მაგრამ ეს პატარა დმანისი, რომელიც ამ უმნიშვნელოვანეს ძეგლთან არსებობს. ნუ მოკლავთ ამ სოფელს. და შეიძლება ჩვენ კანონი არ გვაძლევს საშუალებას, მაგრამ გამონაკლისი გავაკეთოთ და აი სოფელს შეუქმნათ სათანადო პირობები. არქეოლოგი ჯუმბერ კოპალიანი იხსენებს, რამდენად დიდი ნუგეში იყო 1982 წელს სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის, მცხეთა თბილისის მთავარეპისკოპოსისა და ბიჭვინთისა და ცხუმ-აფხაზეთის მიტროპოლიტის, უწმინდესისა და უნეტარესის ილია მეორის სტუმრობა პატარა დმანისში. ამ დღემ მრავალი იმედი გაუჩინა ადგილობრივებს, თუმცა 4 ათეული წლის შემდეგ კვლავ ძველი პრობლემების წინაშე აღმოჩნდნენ. მისმა უწმინდესობამ ილია მეორემ იმოგზაურა ამ მხარეში, დმანისის რეგიონში, აი აქ მობრძანდა, აქ მოვედით, მანქანიდან გადმოვიდა და მთელი სოფლის მოსახლეობა უყურებდა მას. ულამაზესი ეს წამები იყო ულამაზესი მართლაც. პატრიარქს ეცვა კრემისფერი კაბა, განმობრძანდა, სიმშვენიერე იყო ყოველნაირად, გარეგნულად თუ შინაგანად, მოსახლეობას როგორც აღტაცებული იყო. და აი აქ პატრიარქის მობრძანება, აქ გადმოვიდა მანქანიდან და აქ ჩემი ოჯახით ცხოვრობდით, სალამ ბაზა სავაშენებდით, მანამდე ჩემი ოჯახით ცხოვრობდით ამ ოჯახში. რომელსაც ხედავთ და აი აქ ვისადილეთ უწმინდესთან ერთად და მერე გავემგზავრეთ უკვე რაიონულ ცენტრში დმანისში. ძალიან გულიმწყდება, რომ აი უწმინდესის მიერ დალოცვილი სოფელი ასეთ დღეში არის დღეს. დმანისი არა მხოლოდ არქეოლოგიური და არქიტექტურული ძეგლებით, არამედ უმშვენიერესი ბუნებითაც გამოირჩევა. აქ ჩასული სტუმარი უთუოდ მოიხიბლება ამ უძველესი ადგილით. მთავარია ამ ისტორიულმა მხარემ პრობლემები გადავლახოს და თავის კერას ღირსეულად დაუბრუნოს შორს წასული შვილები.